ნაყოფიერი აღმოჩნდა 2011 წელი ჭიათურის აგაგი წერეთლის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრისთვის. Ბოლო რამდენიმე წლის მსგავსად მაყურებელმა წელსაც რამდენიმე ახალი სპექტაკლი იხილა. Წლის დასაწყისში საუკუნოვანი თეატრის სცენაზე შექსპირის უკვდავი პიესა, როგორც გენებოდ რეჟისორმა ზურაბ სიხარულიძემ გააცოცხლა. Ამ სპექტაკლში ერთად სამი თაობის მსახიობები თამაშობენ. Ეს მიმდინარე თეატრალური სეზონიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ბევრი თვალსაზრისით, ჯერ უნდა ვთქვათ, რომ უკვე დასაწყისში 2011 წლისა თეატრმა გადადგა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი და პრაქტიკულად ბევრი ათეული წლის მერე დაბრუნდა დიდი შექსპირი ჭიათურის თეატრის სცენაზე. ამ სპექტაკლში სამი თაობა ჩვენი თეატრის მსახიობებისა ძალიან საინტერესო პარტნიორობას წევდა ერთმანეთს და სპექტაკლი მიიღო მაყურებელმა. Შემდეგ იყო ჯერ დაიხოცნენ, მერე იქორწინეს. ეს სპექტაკლი მაყურებელთა თხოვნით ჭიათურის სახელმწიფო თეატრში ისევ დაიდგა 10 წლის შემდეგ და ისევ ნუგზარ ლორთქიფანიძის ინტერპრეტაციით. ჯერ დაიხოცნენ, მერე იქორწინეს ისეთივე წარმატებული აღმოჩნდა, როგორც მაშინ 10 წლის წინ. Аншлагит чавлили премьереби და ახფთოვანებული მაყურებელი. Амас ყოველთვის ახერხებს დრამატული თეატრის დასი. Монатребული სხვაშის მაყურებლების თხოვნი ძალიან ბევრი მაყურებელმა თხოვა, რომ აღგვედგინა ნოგზალოთკიბანძის მიერ განხორციელებული მთელი 10 წლის წინ განხორციელებული სპექტაკლი ოდევილი. ჯერ დაიხოცნენ, მერე იქორწინეს. აპრილში ჩვენ მქონდა პრემიერა ამ სპექტაკლისა და მინდა გითხრათ, რომ ძალიან კმაყოფილი დარჩა მაყურებელი. დღემდე ძალიან ესეთი მოთხოვნადი სპექტაკლია. ჩეული ასე ვთქვათ, ოსტატობით გაიბრწყინეს ამ სპექტაკლში ჩვენმა ცნობილმა მსახიობებმა ბატონმა როდერშერი ჩაჩაინძემ და გალატონმა ქეთევან შარიკაძემ და დანარჩენი თითქმის იყო განახლებული შემადგენლობა ჩვენი ახალგაზრდა მსახიობებისა, რომელთაც გაამართლეს და ძალიან საინტერესო სახეები შექმნეს ამ სპექტაკლში. Კარგია, როცა თეატრი ზეიმია და მე მეჩვენება, რომ დღეს თეატრი ზეიმი იყო. ხალხმრავლობა, რეაქცია დარბაზიდან იყო. რა თქმა უნდა, ალბათ რაღაც არ შედგა, რაღაც შედგა. რაღაც იმაზე უკეთ შედგა, ვიდრე იყო რეპეტიციაზე, მაგრამ ეს სპექტაკლია და ჟანრი ვოდევით. რაღაცა ძალიან ჯანსაღი და ძალიან ლამაზი სიცილი ჟღერდა დღეს ჩვენ თეატრის კედლებში. მე ძალიან მიხარია, რომ ბატონმა ნუგზარმა მოიცალა აღადგინა ის სპექტაკლი, რომელიც იყო სახითო სპექტაკლი თავის დროზე, რითიც პრინციპში აღორძინდა ჭიათურის თეატრი და მიხარია, რომ ამ სპექტაკლმა გააგრძელა თავის წყობა. ყველაზე მოხსოვრებად დავაგემოვნებაზე. ამ თანამედროვე კომედიაზე რეჟისორი ანდრო ენუქიძე მუშაობდა. ბატონ ანდრო ენუქიძე განახორციელა თავისი პიესა, ეს არის თანამედროვე კომედია მისი ავტორობით. რა უნდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი ინტერესით მიიღო მაყურებელმა და ძალიან კარგი გამოხმაურება ჰქონდა სპექტაკლს, იმიტომ რომ ეს იყო ერთგვარი ახალი ნაბიჯი, ესე ვთქვათ, თეატრის შემოქმედებაში. ეს იყო აბსურდის ჟანრის კომედია, განხორციელებული ჩვენ თეატრის სცენაზე და საინტერესოდ ითამაშა და ახალგაზრდა მსახიობები. კიდევ კარგი მამაშენ მაგაცი შევიდა რეჟისორს ამ ავტორებს. ერთი რა მეუბნები არა. სანამ თან გადაიჭერდი კიდევ სკილა და პრეცედენტა. ჭიათურის დრამატული თეატრის რეპერტუარში ახლა 15 მოქმედი სპექტაკლია, რამდენიმეც აღსადგენი. სპექტაკლები ჟანრობრივად მრავალფეროვანია, რაც იმაზე მიუთითებს, რომ რეპერტუარი ყველა თაობის მაყურებელზეა გათვლილი. და არის აღსადგენი სპექტაკლებიც, რომელზედაც მუშაობთ, მაგრამ ეს არის ის მოქმედი სპექტაკლები, რომლებზედაც მუდმივად არის მოთხოვნილება და რომელსაც ითხოს მაყურებელი, რომ აჩვენოთ დროდადრო. ასე რომ თეატრის შემოქმედებითი ცხოვრება ძალიან მრავალფეროვანია და არის საინტერესო ის ფაქტი, რომ ჩვენ პრაქტიკულად რეპერტუარში, აი ამ წლების განმავლობაში, ყველა ჟანრის სპექტაკლი განახორციელეთ. მოიცავით თითქმის ყველა ის ჟანრი, რომელიც უნდა იყოს დრამატულ თეატრში და რომელზეც უნდა აიღზარდო, რომელიც უნდა მიეწოდოს ჩვენს მაყურებელს და განსაკუთრებით როცა მაყურებელს გულისხმობ, ძირითადი აქცენტი მაქვს ახალგაზრდებზე.
ჭიათურის აგაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრს სულ რამდენიმე დღის წინ ოფიციალურად აცნობეს, რომ ის ევროპის თეატრალური გაერთიანების წევრი გახდება. Თეატრისთვის ეს დიდი პასუხისმგებლობა და წარმატებაა. ოქტომბერში თეატრის მართველი ნანა წერეთელი პოლონეთში გაერთიანების გენერალურ ასამბლეაზე იყო მიწვეული. ეს ვერ იქნებოდა მიღწეული, ეს მიზანი, რომ არა, ძალიან სერიოზული დახმარება ჩვენი მუნიციპალიტეტის, რომლებაც ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ მიუხედავად გარკვეული პრობლემებისა, თეატრი გასულიყო საერთაშორისო ასპარეზზე. Da, cel soret 5-დან 10 octombrie chatulit chatarda generalul asamblea emis da viqavit sakartveludan miçeurni operisa da baletis sakhamtsipo akademiur teatri Mikhail Tumanishvili sakhalobis kiram sakhiobta teatri da Chiaturi sakhamtsipo teatri da gavaketet ganatsxadi ayam organizatsiashi gaçevrenebisa su randomime khnis tsin miviget ukve dasturi ofitsialuri da ekamakses დასტური რის საფუძველზედაც ჭიათურის სახელმწიფო თეატრი 2011 წლის ბოლოს 2012 წლიდან არის აი ამ ძალიან მნიშვნელოვანი თეატრალური გაერთიანების წევრი ევროკავშირის ქვეყნების სათეატრო ქსელისა. Ძალიან ბევრი შემოთავაზება უკვე მივიღეთ სხვადასხვა თეატრალური ორგანიზაციებიდან. Საქმე ეხება ჩვენ თეატრის ჩართულობას საერთო პროექტებში, თეატრალურ პროექტებში. ეს არის სხვადასხვა კოპროდუქციების, ეგრეთ წოდებული კოპროდუქციების შექმნა, რომელიც ითვალისწინებს შემდეგ ცნობილი პრესტიჟული თეატრალური ფესტივალებზე გატანას აი ამ პროდუქციის, აი ამ შემოქმედებითი ნაწარმისა და შემდეგ, ასე ვთქვათ, თეატრის რასაკვირველია ღირსეულ მონაწილეობას ამაში ყველაფერში. სახელმწიფო თეატრმა შემოთავაზებები უკვე მიიღო. ჯერჯერობით კონკრეტულ წინადადებებზე თეატრის მართველი ღიად არ საუბრობს და აცხადებს, რომ ამ კონკრეტულ შეთავაზებებს თეატრის ერთგული მაყურებლისთვის სიურპრიზად ტოვებს. აქვე კი დასძენს, რომ არა, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მხარდაჭერა და ხელისუფლების სურვილი განვითარდეს კულტურული ცხოვრება, თეატრი აღნიშნული გაერთიანების წევრი ვერ გახდებოდა. ამის წინაპირობა კი თეატრში არსებული ცოცხალი და საინტერესო თეატრალური ცხოვრებაა. ცოტა ხნის წინ მაყურებელმა კიდევ ერთი პრემიერა იხილა. ეს სტუმარ მასპინძელი იყო. თითეულმა მსახიობმა გააკეთა მაქსიმალური იმისათვის, რომ სათანადო სიმაღლით მიეტანა ის მაყურებლამდე, აი სტუმარ მასპინძელის მთელი სიღრმე, მთელი დადებითი ემოცია და მთელი ის შემოქმედებითი მუხტი, რაც ახლავს ამ ნაწარმოებს. Мали ახალი თეატრალური სეზონი გაიხსნება. Როგორი იქნება 119 სეზონი ტრადიციული თეატრისთვის, ამას დრო აჩვენებს. თუმცა დღემდე მიღწეულის ფონზე განწყობებით საახალწლოა და კიდევ უკეთესი მომავლის იმედიც. გილოცავთ ყველას, ჩემს თეატრს, ჩემს ჭიათურას, ჩემს საქართველოს. Კარგი ახალი წელი ყოფილიყო, დოლათიანი, ბარაქიანი. Ქონებოდეს საახალწლო განწყობილება, სიხარული და სიყვარული. Იყოს ღმერთი თქვენი მფარველი ყველაფერი. წარმატებული სპექტაკლების რიცხვში ჩაიწერა მოპარული ახალი წლის ზღაპარი, რომელიც რეპერტუარშია და უკვე მეოთხე წელია ანშლაგით მიმდინარეობს. თეატრის აგაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის სახელით. სულთა და გულით გილოცავთ დამდეგ 2012 წელს. Ულოცავ პირველ ყოვლისა თითეულ თანამშრომელს ჩვენი თეატრისა, ყველა მსახიობს. ყველა მის ერთგულ და გულითად გულშემატკივარს, რომელსაც უყვარს თეატრი, რომელმაც ძალიან კარგად იცის და კარგად აქვს გაცნობიერებული ჩვენ თეატრის როლი და მნიშვნელობა ჩვენი ქალაქის დღევანდელ და ხვანდელ დღეს. ნორმალურად წარმართვაში. ბედნიერი და სიუხვით ახსნას წელი შემოსულიყოს. ჭიათურის აგაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრი თეატრის მოყვარულებს საინტერესო და სიურპრიზებით სავსე ახალ სეზონს პირდება.